მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩილაძესთან ერთად. Საპატრულო პოლიციამ მდიდგორობაზე მიმავალი ქართული ოცნების სამარშრუტო ტაქსები თბილისში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მიზეზით გააჩერა. Სამი სამარშრუტო ტაქსი, რომლებსაც ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები მდიდგორობის აღსანიშნავად გადაყავდა, საპატრულო პოლიციამ საჯარიმო სადგომებზე გადაიყვანა. Ახალგაზრდების თქმით, საპატრულო პოლიცია მათ ჯერ კიდევ ოფისებიდან აედევნა და მათი სამარშრუტო ტაქსების ნომრები დააფიქსირა. ცნობილია, რომ მდიდგორში მიმავალი ქართული ოცნების ყველა სამარშრუტო ტაქსი ამ დროისთვის გაჩერებულია და ახალგაზრდებს მდიდგორში ასვლის საშუალება არ ეძლევა. თუმცა ახალგაზრდა დული მოძრაობის წევრები დიდგორში ასვლას ფეხით აპირებენ. მოვიდოდით გზანის ოფისიდან, ხედავდით რომ აქვს პატრულის მანქანები, შემდეგ გადმოვედით აქეთ, გაგვაჩერეს, როცა უთხარით რა შეათქო საქმე, ანუ რამდენის კამიც არისო რა. Დაშვებულიო, იმაზე მეტი მგზავრი ხართო. Კიდე ორი მარშრუტკით ვიყავით, ეხლა გავიგეთ რომ კიდე ის ორი მარშრუტკაც გააჩერეს. Сахарხო დღესასწაულზე ავდიოდი დიდგორობაზე და არ უნდა ამთავრობას რომ ავიდეთ იქ და როგორც ახალგაზრდები და როგორც რავი პატრიოტები იქ ვიყოთ და ჩვენი ვალი მოვიხადოთ. Маневრირებს წესების დარღვევაზე იქნა ავტომანქანა გაჩერებული. Маневრირებს წესები ზოლიდან ზოლ. Zolidan zolchi arasor gadasva. Es mankanebi qvela gachelda sakasalo tena gadasov ragats mizezi. Oba dresdreo. Ukanono tsobas baubnovs. Sakai istu mizezi. Uliat kanonierat ari qvelaperi. Ai istu chota dar charchenebande gantavisvdebit am tsrexiska ra. Uliat kanonierat ari qvelaperi. Didgoris gadasakhovtan mobilizebulia sapatrulo politsia isini didgorobaze asulis msurvelebs dastrebis sashvalebas aradzleven politselebis gantskhadebit matavt natsionaluri mozdraobis mer gadatsemuli avtomobilebis siebi da khonizebis dasrulebamde isini sva mankanebs arushveben tumtsa politsiis mkhardam koalitsiis mkhardamcherebi fekhit gadaadgildebian miukhedavat amisa politsia arts matushvebs didgoris mimartulebit gadaadgilebis problema partia tavisvali sakartvelos liders kakhakukavasat sheekna chven am masalas randomime tsutchi shemoktavazet chveni gadamghebis gupebi mushaob დიდგორის გადასახვევთან. Დღეს დიდგორობა ღონისძიებები თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში დილიდან მიმდინარეობს და ღონისძიებებში მონაწილეობას ქვემო ქართლის 7-ვე მუნიციპალიტეტი მიიღებს. დიდგორის ველზე დაიდგმება 7-ვე მუნიციპალიტეტის სტენდები, გამოიფინება ხალხური რეწვის და ხელოვნების ნიმუშები. Კიდევ რა ღონისძიებებია დაგეგმილი დღესასწაულზე? Პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი ისაუბრებს. Ჩვენ ჩართვას მოგვიანებით შემოგთავაზებთ, ახალ კი განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოში ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი იმყოფება სენატორი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწე ბირთვული ქიმიური და ბიოლოგიური პროგრამების განხრით ენდრიუ ვებერი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის საცნობარო ლაბორატორიისთვის სახელის მინჯების ცერემონიაში მიიღებენ მონაწილეობას. Კიდევ რა გეგმები აქვს სენატორს? პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. Ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი მიხეილ სააკაშვილთან და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის თანაშემწე საინტერესო ცენტრალური რეფერალური ლაბორატორიისთვის ლუგარის სახელის მინიჭება ცერემონიალში მიიღებს მონაწილეობას. ლაბორატორიისთვის ლუგარის სახელის მინიჭება ხდება იმ ის აღსანიშნავად, რაც მას მსოფლიოში ბირთვული ბიოლოგიური და ქიმიური საფრთხის შემცირების საქმეში მიუძღვის. აღნიშნული ლაბორატორიის მიზანია საქართველოში გააძლიეროს და გააფართოვოს საზოგადოებრივი და ცხოველთა ჯანდაცვა ინფექციური დაავადებების აღმოჩენის ზედამხედველობისა და კვლევის გზით. დღეს სენატორი ლუგარი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის თანაშემწე ენდრიუ ვებერი ისევე საფუძველს ჩაუყრიან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციულ შენობას. ცენტრში განთავსდება ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა ეროვნული ცენტრისა და უოლტერ რიდის სახელობის არმიის კვლევითი ინსტიტუტის ოფისები. ხვედრა და მიხეილ სააკაშვილი სულ რამდენიმე წუთში მოვა რეფერალურ ლაბორატორიაში და ცერემონიალიც უკვე დაიწყება. Მადლობა გვანცა სენატორის გეგმებზე, გვანცა პაპავაძე საუბრობდა. ამერიკელი სენატორი დღეს რამდენიმე ღონისძიებაში მიიღებს მონაწილეობას, რამდენიმე წუთის წინ რიჩარდ ლუგარი კი ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა, თუ რა საკითხებზე გაამახვილეს ყურადღება ოპოზიციის წარმომადგენლებმა. პირდაპირ ეთერში თიკა წერეთელი ისაუბრებს. თიკა, მოგესალმებით. ამერიკელი სენატორი ცოტხნის წინ შეხვდა ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებს. შეხვედრას ესწრებოდნენ ირაკლი ახსანია, დავით უსუფაშვილი, გიორგი თარგამაძე და თედო ჯავარიძე, აგრეთვე ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები. შეხვედრაზე ძირითადი აქცენტი გაკეთდა ოქტომბრის არჩევნებზე. იყო უბარი იმაზე, თუ რა გზით არ უნდა გაყალბდეს ოქტომბრის არჩევნები და როგორ მოახერხებენ ამ ყველაფრის კონტროლს. ამერიკელი სენატორი აგრეთვე შეეხო ქართულ ეკონომიკას და ტერიტორიულ მთლიანობას. Товари, раз гаусуа, товари,
რაც გაუსვა ხაზი სენატორმა არის რომ განსაკუთრებული ყურადღები დააკვირდებიან როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს რომელიც განაწილდება პოლიტიკურ ასე ვთქვათ პარტიებს შორის. ყველას კარგად ესმის რომ დათვლის პროცესში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს დარღვევები და ქართველი ხალხის გადაწყვეტილება უნდა იყოს სწორად ასახული საარჩევნო კომისიის მიერ. განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რუსეთ ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან, ვისაუბრეთ ეკონომიკაზე და აუცილებლად აღინიშნა, რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარემ მდგომარეობაში. ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის ყველა თაობისთვის. ეს გვესმის ყველას კარგად, ვინც ერგვება საქართველოს პოლიტიკაში, ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს, გულშემატკივრობს საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თაობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ სენატორმელიც მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული სოლოში ჩვენს მხარდასაჭერად. სენატორის რიჩარდ ლუგარის ვიზიტს ქართული ოპოზიციის წარმომადგენლები ძალიან დადებითად აფასებენ და დიდი იმედით უყურებენ. რიჩარდ ლუგარი თბილისის არიოტიდან წავიდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ საცნობარო ლაბორატორიაში, სადაც ლაბორატორიას მიახალს მიანიჭებენ. მადლობა თიგა. ლუგარის და ოპოზიციის შეხვედრის დეტალებზე თიგა წერეთელი საუბრობდა. კახი კალაძის ადვოკატები დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ და კალაძის დაჯარიმებისა და მისი უძრავ მოძრავი ქონების დაყადაღების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს დადგენილების გაუქმებას მოითხოვენ. თბილისის საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ადმინისტრაციულ სამართალდამღველთა ოქმის საფუძველზე 10 აგვისტოს კახი კალაძე 16,954,000 ლარით დააჯარიმა. ჩეპესე ბურჯის ქონების ახალი მესაკუთრის ჩეპესე სიგმას მოთხოვნის საფუძველზე საშხერის ავტოფარეხიდან ახსრულების ბიუროს თანამშრომლებმა 19 ერთეულის სხვადასხვა ტიპის ავტომანქანა დაიყვანეს. ბურჯის კუთვნილს ავტოფარეხში დასაქმებული 50-მდე საჩხერელი უსამსახუროდ დარჩა. კომპანიის ქონება აუქციონზე 2 აგვისტოს დაახლოებით 8.7 მილიონ ლარად გაიყიდა. ქონების ახალი მესაკუთრის შესახებ კი მხოლოდ 3 დღის წინ გახდა ცნობილი. მანქანები უნდა გადავიყვანოთ ჩემს შეფესე გამას, უნდა გადავაბოროთ მანქანები, მისი კუთვნილი მანქანები. ანუ შეფესე გამა არის ახალი მეპატრონე? დიახ, ხო. სახელგვარდი თვითონ ფლობელი თუ შეიძლება როგორ ვთქვა? არ ვიცი, შეფესე გამა არის თვითონ ფლობელი, მეტი სახელგვარი რაღაც. ბურჯის კუთვნილი ავტომანქანები მეყავს 3.19 ერთეული აზარტყოფნაში, დანარჩენები ვერ არის ისე რომ თავის სulit ჩავედონ თბილისში და არ ვიცი რას მოახერხებენ. მუშაობდი. ძოლად და აღმოჩნდი ეხლა ისეთ სიტუაციაში რომ უკვე უმუშევარი მქვია. აქედან გამომდინარე ჩემი ოჯახი უკვე შიმშილობს. თაცმინდის აიუნის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა არჩილ გეგენოვამ საკუთარი საარჩევნო შტაბის აქტივ სუმას პინძლა დაბაკიკეთის მახლობლად რესტორან მასპინძელოში, რომელიც გეგენოვას ბიზნეს გაერთიანება M ჯგუფში შედის ნაციონალური მოძრაობის წევრის წვეულება გვიან ღამემდე გაგრძელდა. იყვნენ თუ არა სტუმრებს შორის მართველი გუნდის მხარდამჭერები ამ კითხვის დასმის საშუალება მეცხრე ხნის გადამღებ ჯგუფს არჩილ გეგენოვას პირადმა დაცვა არ მისცა. თავად დეპუტატობის კანდიდატმა კი რესტორნის ტერიტორია სატელევიზიო კამერის გამოჩენისთანავე უკომენტარო დატოვა. სუპრის დარჩენილმა წევრებმა კი წვეულების მიზეზად მეგობრების შეკრება დაასახელეს. ვისთან შეთანხმების სახელმწიფო ობიექტია? არავითარ სახელმწიფო ობიექტია. სტრატეგიული ობიექტია.
Arăuți strategiile. Საქართველოს პრეზიდენტი რაჭა ასესტუმ რაუნის რაიონის ორ სოფელს ღებსა და ღარს მიხელ სააკაშვილი მეუღლესთან და უმცროს შვილთან ნიკოლოსთან ერთად ეწვია. ქვეყნის პირველი პირი ადგილობრივი მოსახლეობა შეხვდა და მათ რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ისაუბრა. მისი თქმით წყლისა და ბუნებრივი გაზის პრობლემა მოგვარდება, რომელიც ათეულობის წლების განმავლობაში აწუხებდა რაჭველებს, მოგვარებული იქნება მიხელ სააკაშვილი საქართველოს საკურორტო ზონების აღორძინებასაც შეეხო და ტურიზმის განვითარებაზეც ისაუბრა. რაჭაში სტუმრობისას ქვეყნის პრეზიდენტმა ოპონენტებზეც ისაუბრა და ოპოზიცია გა კრიტიკა. მე ვცხედი რამე, გაზის შეყვანა ოჯახში, ოჯახს. ოქტომბერი ეს უბრალოდ ის კიდე რომ თავი მოვიწონოთ. პირველი რიგში იმისთვის არის რომ თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას ღმერთმა. საშხელის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს ამჯერად ის მოსახლეობას ნომერ მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდა. ადგილობრივებმა ცერცვაძეს ქუჩის დასუფთავების პრობლემისა და უტრანსპორტობის გამო უსაყვედროეს. გამგებელმა პირობა დადო რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობი არ არის და ეს მეზობის პრობლემა არის გადასაწყვეტი და დაველაპარაკები ახლა მის დასწრებს სამსახურში და გადავწყვეტ ამ პრობლემებს. ალის პრობლემა იყო რომ მოდიხარ ბაზრიდან დალიოს და მეორე აქეთენ არ არის დაასუფთავოს ეს გამოყოფილი და მესამე ტრიური სამბა 10 წელია და 10 საქმე თუ აქ გაკეთებული ჯერე 10 საქმე ან 1 საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე ან საერთოდ რა გააკეთეს. ეს არის ახალი 12-ზე განვაგზობთ გამოშვებას ამ წუთებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის ჩვენ უბრუნდებით დიდგორს, სადაც მიხელ სააკაშვილი იმყოფება და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ დიდგორს. რამდენიც არ უნდა გვიკიჟინონ. ფაქტი სახეზია და ფაქტი ძალიან ჯიუტია, რომ საქართველოში არასდროს არ შეშენებულა ამდენი, რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რეულის შემდეგ. დავით აღმაშენებლის შემდეგ არასდროს საქართველოში ასეთი აღმშენებლობა როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. მეოთხე უმნიშვნელოვანეს პრინციპი. ეს არის რეფორმები და მეტი რეფორმები. და კიდევ ერთხელ, ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვათ ბოლომდე, ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე. და მეხუთე პრინციპი. ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება, რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიქრება, ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის, ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხანს, ბევრი ხანს ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ, დავა თქვენიც. მადლობა. ეს ხო პირდაპირ ჩართვა დიდგორიდან, სადაც მიხელ სააკაშვილი მივიდა და მიღწევებზე ისაუბრა, რომელიც მთავრობამ მიაღწია. ჩვენ განვაგზობთ გამოშვებას 6 დღე გზაში და 24 საათზე მეტი ავლაბრის რეზიდენციასთან ეს დროკეთო გადელი ამ სიმართლის ძიებაში გაატარა. ბადრი ტაბიძის დედა ამ ფორმის შვილის სიკვდილის ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. ტაბიძის ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ 24 წლის ბადრი ტაბიძე პოლიციელებმა სცემეს, ექიმებმა კი სასიკვდილოდ გაწირეს. რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ გადელიასთან ადმინისტრაციის თანამშრომელი მივიდა და განცხადების დაწერა შესთავაზა. კეთო გადელიამ განცხადება პრეზიდენტის სახელზე დაწერა და მასთან შეხვედრა მოითხოვა. კეთო გადელია ავლაბრის რეზიდენციასთან ამ წუთებში იმყოფება. ჩვენ შვილი უკვე მესამე დღეა მოვედით, მაგრამ სამუშაოების საათები არ იყო. რომ მოვედით, გვიანი იყო 12 საათი, პარასკევი იყო. მერე შაბათია, მერე კვირა. თხოვ პრეზიდენტს გემუდარებით, რომ მიმიღოთ აქ სულ არ დამღუპო და 24 წლის შვილი დამეყუბა და 21 წლის შვილი გოგო კიდე ცოდვა
მე ამ შორდება ამ ზეზე ამ იმაზე გემუდარები პრეზიდენტო რომ თხო ყველამ კარგად მიმიღო მიმის მაქციეს ყურადღება განცხადება დამაწერინეს მაგრამ მე განცხადების გულით არ მოვსულ არაკ მე უნდა მიმიღოს პრეზიდენტმა და ჩემი სალაპარაკო უნდა უთხრა კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერ ზურაბ კოდრიკაძე საქართველოს ბანკის პლასტიკურ ბარათზე მილიარდიანი დავალიანება აღმოაჩინა. კოდრიკაძე საქართველოს ბანკის წარმომადგენელმა დავალიანების მიზეზი სატელეფონო საუბარში ვერ განუმარტეს და ბანკში პირადად მისვლას თხოვეს. საქართველოს ბანკის ოზურგეთის ფილიალში მეცხრეართან კომენტარს არ აკეთებენ. ბარათის გაშვების დროს აღმოაჩინა, რომ ბარათზე ჰქონდა ფაქტობრივად 1 მილიარდი ლარი. Ну, 1 ლარი აკლია მილიარდს. გამიშტე ეჭირა წარმოვედი გადავამოწმე მეორე პროგრესი ბანკის ბანკომატში სადაც ანალოგიური სურათიდან ხვდა სადმე დურამი ანგარიშებზე ქონდა ბანაშტი აღარ დაგადაღებულია და ყველა იზოლებული ვარო მიმართო უახლოეს ფილიალი ჩვენთან ოზურგეთია და ოზურგეთის ფილიალში ჩავიდა და გადავამოწმე თუ რა ხდება ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ზვიად კვაჭანტირაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. მაჟორიტარობის კანდიდატი უბრეკის შემდეგ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნაგომრისა და ძიმითის მოსახლეობაში ხვდა. კვაჭანტირაძე ადგილობრივებს ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გააცნო. ჩვენ ვაგზელებთ გეგმურ შეხვედრებს სამომავლოებთან. როგორც ხედავთ, დრო ძალიან ბევრი არ აქვს, 50 დღე დარჩა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე, მაგრამ მანამ ჩვენ მოვლათ ხელისუფლებაში, მაქსიმალურად ვცდილობთ რომ შევხვდეთ ჩვენს მხარდამჭერებს. ძალიან ცოტა სინამდვილეში ხალხი, იმიტომ რომ ბევრია წასული თურქეთში სამუშაო, ჩაის საკრეფად, თხილის საკრეფად, აქ დასახლების პრობლემა არის. ძალიან პირველი გადასაჭრელი საკითხი და ჯერავს რომ რაღაც ნაირად უკეთესობა ამ ხრივ იქნება და ამიტომ ეს ხალხი მოსული, ამიტომ საინტერესო საუბარი წარიმართა, არის შეკითხვები, არის პასუხი და ელოდება ცვლილებებს და უკეთესობას. ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ნაძალადევის რაიონში თია ზოლოკიანი ამჯერად თემკის მეოთხე მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. წყალი, გზა და მოუწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა ეს ის ძირითადი პრობლემური საკითხებია, რაზეც თემკის მოსახლეობამ კოალიციის წევრს ინფორმაცია მიაწოდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა შეკრებილ მოსახლეობას ქართული ოცნების წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო და გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაფირდა. სადაც არის აქ არის რა თქმა უნდა ის პრობლემები რაც აწუხებს ზოგადად საქართველოს ეს არის უმუშევრობის პრობლემა და ეს არის რა თქმა უნდა ჯანდაცვის ხელმიუწვდომობა არის პატიმრების პრობლემები პროპორციონერების პრობლემები რომელიც დაახლოებით 2500-ია ნაძალადევში და მათ პოლიტიკური მიზნებისათვის იყენებს ხელისუფლება პრობლემა ძალიან ბევრია და ჩვენ ნამდვილად დიდი იმედი გვაქვს ჩვენ მოსახლეობას და ბოლოს და ბოლოს სამების ამგებ ივანიშვილისგან ძალიან დიდი იმედი გვაქვს და ძალიან დიდ მომავალს ველით. ეს კანდიდატი არის რაფინირებული ინტელიგენტი, არაჩვეულებრივი იურისტი, კარგი ადამიანი და პოლიტიკაში დღეს თუ ვინმე შეიძლება კარგი ითქვას პოლიტიკაში მყოფ კანდიდატებზე, ერთ-ერთი კანდიდატი მთიან ზოლოკიანის გახლავთ. კოალიციის გურჯაანის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი მანნა ბერიკაშვილი კი მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა და თანაგუნდელებთან ერთად სოფელ ძირკოკის მოსახლეობაში შეხვდა. მანნა ბერიკაშვილი ადგილობრივ სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის დასაქმების და ძირითადად იმ პრობლემურ საკითხებზე ისაუბრა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. ბატონმა ბიძინა ივანიშვილი 1 მილიარდიანი ფონდი. მოსახლეობას ვესაუბრებოდით ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, იმაზე, რომ ჯანდაცვა ყველასათვის უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ეს შეხვედრა საჭირო არის არამარტო ამ სოფლისთვის, საერთოდ საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ უკან წავედით. არაფერი, არავითარი წინსვლა აღარ აქვს ჩვენ. მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობენ პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერები. ამჯერად მოსახლეობასთან შეხვედრა გურჯაანის რაიონის სოფელ ჭანდარში გაიმართა. ადგილობრივებს პარტიის ლიდერებმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გააცნეს. კახა კუკავამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. არის რატოვი ბრძვით ამდენს კი გახსოვთ რომ ეს მეორე მიმართულებით და ეხა ჩვენ ტელევიზია ჩვენ არ მოგწონს ის რომ საქართველოში ბოლო ეს წელი არის დამყარებული არის ვაშინგტონის მართლობა რამაც გააჩანაგა საქართველოში დემოკრატიაც გააჩანაგა სოფელიც გააჩალაგა ქალაქიც და გააჩანაგა ქართული კულტურა და ტრადიციებიც და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს იმიტომ რომ ყველა დამოკიდებული არის ამ ქვეყანაში ხელისუფლება ერთი ხელით და ოპოზიცია მეორე ხელით ამ ამერიკულ გრანტებზე და დახმარებებზე დღეს კახეთში გლეხ ჭირდება
Mica, romelis chinelebs miqidas ukve. Tqe romelis arabebs miqides da rusetis bazari romelis chaketa da ara justitsiis saxlebi da plasmasis palmebe. Comisarul automagistralului autosaxa ușe mtrova mohta opelis marcis msubuki automankana Volvo marcis satvirtu automobil șejahara drosat satvirtu automankanis auzidazianda. Auzidazianibam zlieri apetke bagamuit suiavari ședegat aravindașa webula. Adgaze misulma sahanzro samsahurma hanzris localizeba muahirha. Autoavaris mizezeps samasul nam sa webi pleven. Echlam uvedi mesa, da, dar eram pe patronele, tot slăbunenda, a hai gadarcen, magini, magiezi. Arcean spacte, mi se vrea, ca tu, kidan, mai am kidan, automaște, rulita, da, mergea ca gadasul, ca ce le bulu. Tihmis Treparkis teritoriidan ცხვრის ფარაგაი ყვანის ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებლის ანა გაბრიაძის ინფორმაციით მას მერის ზედამხედველობის სამსახურიდან დაუკავშირდნენ და ცხვრის ფარის ტყეპარკიდან გაყვანის შესახებ ცნობეს. Როგორც ანა გაბრიაძე ამბობს, სულ ცოტა ხნის წინ პარკში ახალი პრობლემა გაჩნდა. Პარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის ცხრა დაიწყეს. Აქ იყო ორი ფარა, რამდენიმე დღის წინ გაიყვანეს და ჩამოართვეს ერთი როგორც მითხრა, მან როგორც მითხრა ერთი ფარა გაიყვანეს და დღეს ვესაუბრე და მითხრა რომ რამდენიმე საათის წინ მეორე ფარა გაიყვანეს თიღმის ტყეპარკის ტერიტორიიდან. დაიწყო ისევ ტყეპარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის ცხრა. Ქვემოთ ულაგია და ქვები და ეს ღები მიდის ნიადაგში და ისეთი ქანობია და ისეთ ახლოს არის გრუნტის წყლები რომ ეს უარესად დაჭაობებას გამოიწვევს ამის გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Საგვარეულო კავშირის ორგანიზების სტეფან წმინდაში 300 არაგველის ხატი ჩააბრძანეს. Ხატი რომლის შექმნის იდეაც ბურდულების გვარში დაიბადა წელიწად ნახევრის განმავლობაში იწერებოდა. Უწმინდესის ლოცვა კურთხევით მომლოცველებმა 300 არაგველის ხატი მლეთის წმინდა ლომისის სახელობის ტაძრიდან ყაზბეგის რაიონში ჩააბრძანეს. Ხატი დაბრძანებასთან ერთად ყაზბეგის ეკლესიაში საზეიმო წირვა ლოცვა აღევლინა. Ხატი დარიალის ხეობის მონასტერში სამი კვირის განმავლობაში დარჩება, შემდეგ კვლავ მლეთაში დაბრუნდება. Მომლოცველთა სურვილით და ლოცვა კურთხევით 300 არაგველის ხატი მთელ საქართველოს მოივლის. Sădăm mletaș, abzandăvodă, mletis pere, ecre, bohele, ce se mobilita. Surili ca guci, dar nu copilii, o fată ce am țăne bune șeș. Surili, rucurs ca și ta, mere mobil pe cretul, o lăză ca ghi, că văd am acuș ce am obțane, am acuș ținde, toate sare victoriale. Agulă să avem, hau sați, agulă să avem, să apărtă nu sați. Da, haruele, mă, ce li s-a mă să iară gulis. Simarului, ce li s-a cartă nu sați, simarului. Am drăguț, tu ești sulesi, cu o achlesi informații, zustat sam să ajungi la gebrunde vetroide.